Freedom House-ის ანგარიშის მიხედვით საქართველო კვლავ ნახევრად თავისუფალი ქვეყნების სიაში რჩება. ორგანიზაციამ საქართველოს დემოკრატია 7-დან 4.82 მილიარდი ქულით შეაფასა. როგორც წესი, საუკეთესო მაჩვენებელი 1 ქულა, ყველაზე ცუდი კი 7. ორგანიზაციამ ქვეყნების დემოკრატიულობა, საარჩევნო სისტემის, სახელმწიფოს დემოკრატიული მართველობის, სამოქალაქო საზოგადოების, მედიის თავისუფლების, თვითმმართველობის, დემოკრატიული მართველობისა და სასამართლო დამოუკიდებლობის მიხედვით შეაფასა. ამ კრიტერიუმების მიხედვით საქართველო ნახევრად თავისუფალი ქვეყანაა. კვლევის თანახმად, საქართველოს პრეზიდენტი საკმაოდ პოპულარულია, ოპოზიცია კი მართულ პარტიასთან დაპირისპირებისათვის მზად არ არის. Ashkaras droshi chamorchenelia da usho da gashl tekstit ar imzhelobebi da imzhelobashi upro chans რამდენად საქმეში შეხედულები არიან. მაგალითად, პოლიტიკური ოპოზიცია სუსტია, ფრაგმენტულია და ასე შემდეგ. დაბალი ქულით შეფასდა სასამართლოს დამოუკიდებლობა და დემოკრატია საიაში. აცხადებენ, რომ აღნიშნული ანგარიში ქვეყნის რეალობიდან გამომდინარეობს. ძალიან ნათელია და სახა, რომ სასამართლო დამოუკიდებლობის კუთხით გვაქვს მდგომარეობის გაუარესება, ანუ ქულამ აიწია შარშანდელთა შედარებით, ეს იმასთან შეხებს, რომ მდგომარეობა დამოუკიდებლობის სასამართლო დამოუკიდებლობის კუთხით გაუარესდა. საქართველოში მედიის თავისუფლება 4.25 ქულით არის შეფასებული. ანგარიშის მიხედვით ქვეყანაში არსებობს როგორც პროსახელისუფლებო, ასევე პროოპოზიციური ტელეარხები. დაბალანსებული ინფორმაციას კი საზოგადოებრივი მაუწყებელი ავრცელებს. შედეგს არარეალურს უწოდებენ მედიის წარმომადგენლები. ცელდება უპრობლემოდ ხოლმე ის ტელევიზიები, რომლებიც პირდაპირ აწარმოებენ ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდას. აი, როდესაც ვთქვათ, ნაციონალურ არხებს შენ სასწორზე ერთად დებ, ლოკალური გავრცელების მქონე არხებთან, ხო, აბსოლუტურად სისულელი არის იქ ბალანსზე საუბარი. ის რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი დაბალანსებულია, მე პირდაპირ ვთქვათ, გადაჭარბებულად მეჩვენება. არანაირი დაბალანსებული ის არ არის, ის არის ინკერწოებული, ის არის ცალსახად ხელისუფლების და ხელისუფლებასთან დაახლოებული წრეების მხარეს. პოლიტოლოგი ნიკოლოს ჩიტაძე მიიჩნევს, რომ ფრიდომ ჰაუსის ანგარიში მიუხედავად არც ისე სახარბიელო შედეგისა, ქვეყნის რეალობას ასახავს. ჯერ კიდევ ბევრი არის გასაკეთებელი საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტების განსავითარებლად, რაც ეხება იგივე თქვათ, ну, სახელმწიფო სტრუქტურების კიდევ უფრო მეტ გამჭვირვალობას, ასევე ადგილობრივ თვითმმართველობის ერთეულებისათვის დამატებითი პოლიტიკური თუ სამართლებრივი უფლებების მინიჭებას. საქართველოს დემოკრატიული მაჩვენებლები ფრიდომ ჰაუსის მონაცემებით 2003 წლიდან მნიშვნელოვნად არ შეცვლილა. თუკი 10 წლისწინ საქართველოს თავისუფლება 4.83 ქულით შეფასდა და ახლანდელი მაჩვენებელია 4.82 ქულა.